მართლმადიდებლური ეკლესია 23 ნოემბერს გიორგების დღესასწაულს აღნიშნავს. დიდმოწამე გიორგის ქრისტიანები განსაკუთრებულ პატივს მიაგებენ. არ არის შემთხვევითი, რომ საქართველოში 365 წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი არსებობს. წმინდა დიდმოწამე გიორგი დიოკლეტიანეს ბრძანებით სასტიკად აწამეს. იგი წინ აღუდგა მეფის ბრძანებას ქრისტიანების დევნის შესახებ. წმინდალი ლურსმნებს შემოჭედილ ბორბალს მიაკრეს და მისი სხეული ნაკუწ-ნაკუწ დაჭრეს. უფლის ანგელოზმა წმინდა სატარძველი შეუმსუბუქა. განრისხებული დიოკლეტიანეს ბრძანებით წმინდა გიორგი სამი დღე გახურებულ საკირეში ჩასვეს და მცველები მიუჩინეს. ბოლოს კი თავი მოკვეთეს. სიკვდილის წინ წმინდანმა ლოცვა ითხოვა და ისე განეშორა წუთისოფელს. სადღესასწაულო წირვალოცვა დღეს ყველა მოქმედ ტაძარში აღევლინა. წმინდა დიდმოწამე შეგვეციოს ყველას, შეეციოს ჩვენს ბეთკულ ქვეყანას. წმინდა დიდმოწამე გიორგი განსაკუთრებით დაიახლოვა ქართველმა ერმა რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი ერთი ის იყო, რომ ის იყო აი ქართული ტომის იყო, ქართველური ტომის იყო. მეორე ის იყო, რომ ის განსაკუთრებით დაიახლოვა, იმიტომ რომ მისი ღვაწლი, მისი თავგანწირვა, მისი შეუპოვრობა განსაკუთრებით ახლოს მოვიდა ქართულ ხასიათთან. ქართულ ცხოვრებასთან, ქართულ ბედისწერასთან. და ეს გრძელდება არაერთი წელი და ორი წელი, გრძელდება მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში. ყოველი ახალი თავა ქართველებისა არქმევს თავიშვილებს გიორგის, წმინდა გიორგის ხატის წინ სანთელსანთებს, აშენებს წმინდა გიორგის ეკლესიებს და ყოველ გიორგობას მოდის განსაკუთრებული ძღვენით, მთელ თავის სულს და მთელ თავის არსებას კრებს, რომ ამ დღეს შეეგებოს, პატივი მიაგოს, მუხლი მოიყაროს, ქედი მოუდრიკოს დიდმოწამეს იმ ღვაწლისათვის, რომელიც მან ქრისტეს სიყვარულისათვის გასწია. წმინდანის ხსენებას განსაკუთრებული სიხარულით ხვდება მრევლი. წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი დღეს ბევრმა ადამიანმა მოილოცა. ქრისტიანები დიდმოწამეს შემწეობასა და მფარველობას თხოვენ. გილოცავთ დღევანდელ დღეს მრავალს და ეწაროს მთელი საქართველო, მშვიდობა და კარგად ყოფა ყოფილიყვეს. დიდი ძალა აქვს წმინდა გიორგის და შეეწევა ჩვენ საქართველოს. ჩემ ორ გიორგის კიდე მეორე გიორგი მყავს და დავლოცავ მათსა და ყველა გიორგის და ყველა ქართველ ადამიანს. გილოცავთ მრავალს და ეწარით გიორგობას, იყო მშვიდობა, უფალმა გადააჩეს და გაამთიანოს საქართველო. ამას თუ უფალს ვიდა. გილოცავთ წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღეს მრავალს და გასროს ღმერთმა, სიკეთე, მადლი, სიყვარული ნუ მოგაკლოთ ღმერთმა. მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა გიორგის ხსენებას წელიწადში ორჯერ, 6 მაისს მისი წმინდანად შერაცხვის, 23 ნოემბერს კი ბორბალზე წამებას აღნიშნავს.